რადიო არ დაიდარდო. ყველაზე უდარდელი რადიო სადგური არ დაიდარდო 15 წლის გახდა. ზუსტად 15 წელი არაც ის პირველობას არავის უთმობს და რეიტინგების სათავეშია. ბაზარზე ლიდერი რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ლიდერ რადიოში ამ წლების განმავლობაში არაერთი ხმა გაჟღერებულა. ხმა, რომელიც თითოეული ჩვენგანის ცხოვრების ფონად მოიაზრება. ჭეშმარიტად ქართული, ასე ხასიათდება არ დაიდარდო სადაც. სწორედ ჭეშმარიტად ქართული სიმღერები ჟღერს. დაიდარდო ყველაფერია ჩემთვის, იმიტომ რომ გახსნეს დღიდან აქვარ 15 წელია, 2004 წლიდან 2019 წლამდე აქვარ, ჩემთან ერთად გაიხსნა დაიდარდო, ჩემთან ერთად გახდა FM სივრცის მთლიანად ლიდერი. როგორც მოგახსენებათ, ან რეიტინგებს პირველ ადგილზე ვართ გახსნეს დღიდან და სულ მუდმივად იმედი მაქვს, რომ ესე იქნება და უფრო და უფრო ზემოთ და მაღლა და მაღლა წავალთ ახალი მწერლების დასაპყრობად. თამამად შეიძლება ითქვას, რომ რადიო არ დაიდარდო ქართველი მომღერლების ერთ-ერთი საყვარელი რადიო სადგურია. სწორედ უდარდელ ტალღაზე მათი არაერთი სიმღერა დაპრემიერებულა. დაბადების დღის მისალოცად კი ჰოლდინგს სოფო ბედია იწვია. ჩემს უსაყვარლეს არ დაიდარდო სულოცავ 15 წლის იუბილეს. ძალიან ბევრი წელია უკვე მიყვარს. ну, в принципе, рад авидги фехи, ასე ვთქვათ, სცენაზე ჯეოსტარიდან მოყოლებული, ძალიან ერთგულად ასე ვთქვათ, მიყვარს და მინდა რომ ძალიან ბევრი წარმატებები ვუსურვო. ისედაც აქვს, მაგრამ კიდე უფრო ბევრი წარმატებები და მიყვარხართ, მიხარია რომ თქვენი რჩეულით გავხდი ერთ წელს ოქროს ტალღაზე და რაღაცა სულ მეგობრო. მოგესალმებით მეგობრებო, მიესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, რომელიც აგერებდა 15 წელი ერთგულად მისმენენ და ყველაზე უდარდელი ტალღა რადიო არ დაიდარდო 15 წლისა. გილოცავ ერო, გილოცავ საქართველო და გილოცავ საემიგრანტო. ამ ადამიანებს ქუჩაში ვიზუალით ვერ ცნობენ, თუმცა მათ ხმას არაერთი ოჯახის სახსათუ მანქანაში შეუღწევია. დილის 8 საათიდან ღამის 12 საათამდე ისინი მსმენელების განწყობაზე ზრუნავენ. შედეგებით თუ ვინს ჯელებთ, ამას იდეალურადაც აკეთებენ. თითოეული მათგანი მიუზიკ ბოქსის კამერების წინ აღნიშნავს, რომ არ დაიდარდო მათი სახლია. არ დაიდარდო არის ფაქტორად ჩემთვის ყველაფერი, იმიტომ რომ აი გასნის დღიდან მეამაყება, ბედნიერი ვარ იმით, რომ ესე იგი ზუსტად 15 წელია ამ რადიოში მოღვაწეობ. ფაქტიურად გაიხსნა თუ არა, ერთად მოვდივართ, ერთად გავიზარდეთ და მიხარია თუნდაც ის მომენტი, არ დაიდარდო მოგეხსენებათ და ყველასაც ნაცნობი ფაქტია ის, რომ გახსნის დღიდან რეიტინგით არის პირველ ადგილზე. ხო, ესე იგი გიო 10 წელია რაც აქვს. მე ანუ 5 წელს ვიყავი, გიომ რა დაიწყო აქ მუშაობა. ხო, 10 წელია რაც ამ გუნდის წევრი ვარ, ნომერ 1 რადიო სადგური. თავისი ლიდერობის მე 15 წელიწადს აღნიშნავს წელს და არჩი ჩვენს მსმენელს ძალიან ბევრ სიუპრეს პირდებით, ძალიან ბევრ სიახლეს. ჯეშმარიტად ქართული ტალღა არ დაიდარდო პირველ სკოლისა ნიშნავს ჩემთვის იმას, რომ ვარ ძალიან ბედნიერი, როდესაც ეთერში შევდივარ და ყოველთვის მაქვს ის განცდა, რომ ყოველი ეთერი არის პირველი და ისევე ამაღელვებელია და ისევე სასიამოვნოა როგორც პირველი ეთერი და აგერ უკვე 3 წელია ჩავარდი ამ უდარდელ ფერხულში და ყოველ ძალიან ბედნიერი, ძალიან ბედნიერად გზნობ თავს და ძალიან ბევრ პოზიტივსაც რაც მე გამაჩნია უზიარა ხოლმე ჩვენს ერთგულ მსვენელებს. ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, ეს არის ძალიან დიდი სიხარული თითოეული ჩვენთაგანის გულებში. რადიო არ დაიდარდო, რომელიც 15 წელს გახდა, ეს არის უდიდესი ბედნიერება თითოეული ქართველის გულში ჩამალული, რომელსაც მართლა ძალიან დიდი სიყვარული შეუძლია. იქიდან გამომდინარე, რომ სულ რაღაც ერთი თვე არ დაიდარდოს ოჯახის წევრი გავხდი, ასე ვთქვათ, თავს არ ვგრძნობ უცხოდ, იმიტომ რომ თითქმის ყველა ჩემი მეგობარია და შესაბამისად დიდი სიხარულით მიმიღეს ერთისაც მადლობას უხდი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვარ და მინდა მიულოცო მთელი გულით სრულიად ჰოლდინგს, ასე ვთქვათ, ეს ღირსშესანიშნავი დღე და ვუსურვო ყოველთვის იყვნენ პირველები.
არდაიდარდო უკვე გაიზარდა და 15 წლის გახდა. ბუნებრივია, რომ FM სივრცეში უპრეცედენტო რეიტინგის მქონე ჭეშმარიტად ქართული რადიოსადგური სმენელების განწყობაზე კიდევ მრავალი წელი იზრუნებს.